7 დეკემბერს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა და მისმა რუსმა კოლეგამ ვლადიმერ პუტინმა Zoom პლატფორმის საშუალებით მორიგი მოლაპარაკება გამართეს. მთავარი თემა უკრაინის საზღვართან რუსეთის სამხედრო ძალების კონცენტრაციასა და აგრეთვე აღმოსავლეთით ნატოს შესაძლო გაფართოების საკითხზე შეეხებოდა. შეხვედრის შემდეგ ორივე ქვეყნის წარმომადგენლებმა კომენტარი გააკეთა, როგორც ჯო ბაიდენი ამბობს, ამერიკა და მისი მოკავშირეები კრემლს სამხედრო ესკალაციის შემთხვევაში ძლიერი ეკონომიკური სანქციებით უპასუხებენ. თემაზე უფრო ცვლად გიორგი ხატიაშვილთან ერთად ვისაუბროთ, რომელიც კაპის საშუალებით გვერდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, საღამომშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჰეშთეგის სტუმარი მაყურებელს შევახსენებ. გიორგი არის მისისიპის უნივერსიტეტის პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი. გამარჯობა კიდევ ერთხელ. მოგესალმებით გიორგი და პირველ რიგში არსებულ ვითარებაზე უნდა დავიწყოთ საუბარი. რა ხდება ამჟამად უკრაინის საზღვართან? თქვენ როგორ შეაფასებდით იქ არსებულ ვითარებას? რა ცდილობს ვლადიმერ პუტინი? Ну, როგორც ასე ვთქვათ, ამერიკის დაზვერვა იუტყება. პუტინს დაახლოებით 175,000 სამხედრო ყავს და გეგმავს, რომ მოაბილიზოს უკრაინის საზღვართან, რათა აწიოს ტემპერატურა. მთავარი კითხვა, რა თქმა უნდა, ყველას აწუხებს, ეს არის იქნება თუ არა ომი. ამაზე ყველაზე გულწრფელი პასუხი არის, რომ თავად ვლადიმერ პუტინი მარიცის ჯერს იანვარში დაიწყებს თუ არა ომს. ამას თავად ამერიკელებიც ამბობენ, რომ პუტინს ამ წუთისთვის ბოლომდე ეს გადაწყვეტილი არ აქვს. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ რაღაც ეტაპზე, როგორც ეს სანქციებთან მიმართებაშია, ომის მუქარა შეიძლება გაცილებით ეფექტური ინსტრუმენტი იყოს, ვიდრე თავად ომი და საბოლოოდ ხიდების დაწყება. შესაბამისად, პუტინი გააგრძელებს, ხა? ნდეხა, აი თქვენ დაიწყეთ ძირითადი საკითხები, რაც ამ შემთხვევაში ბაიდენი პუტინის Zoom შეხვედრაზე გამოიკვეთა, რა იყო თქვენთვის ყველაზე თქვათ მნიშვნელოვანი საკითხები, რაზეც ისაუბრეს და ზოგადად ამ შეხვედრის გამითარების შემდეგ თქვენ რა ელოდებით უახლოეს მომავალში, რა თქმა უნდა? ორი მნიშვნელოვანი საკითხი ხო? პირველი, ბაიდენმა პირდაპირ და გადაჭრით აუხსნა, რა იქნება თუ პუტინი ომს დაიწყებს. ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ზოგადად ომი ბევრი მიზეზით იწყება, მაგრამ ორი მიზეზი, რატომაც ომი იწყება, ეს არის ან სრული ინფორმაცია, ან არასრულყოფილი ინფორმაცია, როდესაც ხარეები თქვა დისკალკულაციას აკეთებენ ერთმანეთის შესაძლებლობების და განზრახვების. ამ შემთხვევაში პუტინმა უნდა იცოდეს, რომ დასავლეთი უბრალოდ არ გაატარებს ამას და უნდა იცოდეს, რომ ომი მას დაუჯდება რუსეთის ეკონომიკის სრული პარალიზ ჩამოშლით და ირანზე უარესი მოვა თქვა რუსეთს და ეს ბაიდენმა აუხსნა პირდაპირ. ხოლო ხა სრული ინფორმაცია იქნება თუ პუტინი გადაწყვეტს, რომ მას ურჩევნია დღეს გაწიროს რუსეთის ეკონომიკა და დღეს დაიწყოს ომი, ვინაიდან მომავალი მას უარეს უქადის. ამ შემთხვევაში თქვა თუ ის ფიქრობს, რომ გაძლიერებული, მოდერნიზებული და შესაძლოა ნატოს წევრი უკრაინა, მისთვის გაცილებით დიდი საფრთხეა, ვიდრე დღეს დღევანდელი ვითარება. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი, რაც გამოიკვეთა, ის არის თვითონ პუტინის პრეტენზიები რა არის. ეს იყო, რომ უკრაინა არ ასრულებს მინსკის შეთანხმებას და მან კიდევ ერთხელ მოითხოვა წერილობითი გარანტიები, რომ ნატო არ გაფართოვდება აღმოსავლეთით და არ მოხდება მაღალტექნოლოგიური იარაღის სისტემების განთავსება აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში და რუსეთის საზღვართან. გიორგი, აუცილებლად კითხავთ ამ მიმართულებით უფრო ცვლად რო ვისაუბროთ, თუმცა მანამდე თქვენ დაიწყეთ ერთგვარად სანქციების შესახებ საუბარი. საინტერესოა ერთ-ერთი სწორედ ეკონომიკურ მდგომარეობას შეეხება. უფრო დეტალურად რო გითხრათ, რა სახის სანქციებზე იყო საუბარი და რამდენად შესაძლოა იყოს ეს სანქციები პუტინისთვის ერთგვარად საყურადღებო თუ შემაშინებელი ფაქტორები? სანქციებიდან რაც ჩვენ წავიკითხეთ, ბაიდენმა უთხრა, რომ სანქციები იმ დონის იქნება, რაც არასოდეს არ ყოფილა, რაც გულისხმობს რუსეთის სრულ ეკონომიკურ და პოლიტიკურ იზოლაციას, მათ შორის რუსეთის საბანკო სისტემიდან გათიშვას, და ასე ვთქვათ, ეს ნიშნავს, რომ უბრალოდ ტრანზაქციები აღარ განხორციელდება რუსეთსა და სხვა ქვეყნებს შორის, რუბლის დოლარებში გადახურდაობის აკრძალვას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც რეალურად რუსეთის ეკონომიკისთვის ძალიან სერიოზული დარტყმა იქნება. რა შეეხება რამდენად სანქციებს შეუძლია, სანქციების მუქარას შეუძლია
შეაჩეროს პუტინის კალკულაცია. რეალურად სანქციების მუხარას შეუძლია აწიოს ის ფასი, რისი გადახდაც პუტინს მოუწევს იმ შემთხვევაში, თუ ის უკრაინაში შეიჭრება. მაგრამ ერთი რამე უნდა გვესმოდეს, თუ პუტინს გადაწყვეტილი აქვს უკრაინაში შეჭრა, ის დიდი ალბათობით მზად არის ეს ფასი გადაიხადოს, ურთულესი მარა გადაიხადოს კიდე და მეორე მხრივ მას აქვს დათვლა. რო დასავლეთი ერთიანი არ იქნება, მიუხედავად ბაიდენის მესიჯებისა, დასავლეთი ერთიანი არ იქნება ამ სანქციების ფრონტში და აქ აუცილებელია ენერგეტიკის თემის შემოტანა, იმიტომ რომ მოდის ზამთარი, ევროპაში ენერგეტიკული კრიზისია, გაზის ფასი ევროპაში არის რეკორდული და ამ დროს თქვათ ომის დაწყება ნიშნავს პრაქტიკულად გაზის გაუქმება, გაზის ექსპორტის გაუქმებას, ან და თუ რუსეთს გამორთავენ საერთაშორისო ფინანსური ტრანზაქციები, უბრალოდ ევროპა ვერ გადაიხდის, მაშინ თვითმფრინავები უნდა გადაიტანონ ფული მოსკოვში. რაც შეიძლება ერთგვარად იყოს პუტინისთვის სიგნალი, რომ დასავლეთი ამაზე არ წავა და მაშინ ის შეიძლება მზად იყოს პროვოკაციებში. დიახ, გიორგი, ჩვენ ვისაუბრეთ ამ შემთხვევაში ევროპა რა ვითარებაში ჩადგება, დანარჩენი ევროპა. ეხლა მოდი უკრაინასაც ვისაუბროთ ზელენსკის ფიგურაზე. თვითონ ზელენსკი სპიგროს როგორ აფასებთ, როგორია მისი შიდა მხარდაჭერა ამ შემთხვევაში, რასაკეთებს ის ყოველ შემთხვევაში, როგორია მისი გზავნილები და საინტერესოა ასევე მისი არჩევნა დღემდე, მის თვითმოქმედებას როგორ პასუხობს პუტინი ამ შემთხვევაში. მისი მგზავრობა როგორია იმ ვითარებაში თუ განვითარდება კონფლიქტი. Ну, ახლა ზელენსკი დიდი იმედებით აირჩიეს, მაგრამ როგორც ხდება ხოლმე. ის თქვათ მან ვერ მოახერხა იმ დაპირებების შესრულება, რაც თქვა, ხა ურთულესი დაპირებები იყო მეორე შეხვედრა, ხა რომ უკრაინა გამოაჯინოს ამ კორუფციის ჭაობიდან, მოახდინოს მოდერნიზაცია. თუმცა რაღაცებს აკეთებს, მათ შორის არის ლაპარაკი, რომ უკრაინის არმია დღეს არ არის ის არმია, რაც იყო 2014 წელს, საერთოდ არ იყო არმია. უკრაინა შესწევს ძალას, სერიოზული ფასი გადაახდევინოს რუსეთს, თუ რუსეთი გადაწყვეტს თავდასხმას. რაც შეეხება პუტინს, ახლა პუტინს უნდა ზელენსკი იქნება თუ ტიმოშენკო თუ სხვა, პუტინს რეალურად უნდა რომ უკრაინაში იყოს პრორუსული სატელიტური რეჟიმი, ან და რასაც ის რეალურად ბაიდენისგან ითხოვს, წერილობითი გარანტიები, რომ ნატო არ გაფართოვდება აღმოსავლეთით, რეალურად არის მოთხოვნა, რომ უკრაინა გააფორმდეს როგორც ბუფერული სახელმწიფო, რაც თუ დასავლეთი ფათაშორის ბაიდენმა განაცხადა, რომ ეხლა იქნება კიდე ერთი შეხვედრა რუსეთსა და უკვე ამერიკასა და 4 ნატოს მოკავშირეს შორის და მოხდეს თქვა ეს განხილვა და რუსეთის ინტერესების გათვალისწინება. თუმცა ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ დასავლეთი რეა დე იურე დათანხდეს იმის აღიარებას, რომ ნატო არ გაფართოვდება აღმოსავლეთით. დე ფაქტო ჯერჯერობით ეს ესია და თავს ნუ მოვიტყუებთ, რეალურად რუსეთის ზაფხის გამო არც საქართველოს და არც უკრაინას ნატოში არ იღებენ და უახლოეს მომავალში არ მიიღებენ, მაგრამ დე იურე ამის გაფორმება ის იქნება ფაქტობრივად უკრაინის როგორც ბუფერული სახელმწიფოს აღიარება. დიახ, გიორგი, თქვენ დაიწყეს სწორედ ნატოს აღმოსავლეთ გაფართოვების პერსპექტივებზე საუბარი. ისევ და ისევ აღნიშნეთ, რომ ვერ მოხერხდება რა ძირითადი მიზეზები და პროცესებისთან შეიძლება ყოველივე დავაკავშიროთ, რატომ ვერ ხერხდება ეს პროცესები, როგორც უკრაინასთან მიმართებით, ასევე საქართველოსთან მიმართებით, გარდა იმისა, რომ თავარი დამაკავშირებელი არის რუსეთი, მისი ინტერესები და სწორედ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ეს არის, თუმცა საინტერესოა სხვა რა ფაქტორებზეა ეს პროცესები დამოკიდებული. საქართველო და უკრაინა ნატოს წევრი გახდება, როცა ნატოს ყველა სახელმწიფო თანახმა იქნება ამაზე. ნატოს ყველა სახელმწიფო ამაზე თანახმა არ არის, იმიტომ რომ იმ ვითარების გამო, რასაც ჩვენ დღეს უყურებთ უკრაინის აღმოსავლეთ საზღვართან, როცა პუტინი პერმანენტულად უწევს ტემპერატურას და ამიტომ გონია, რომ პუტინი არ დაესხმება თავს უკრაინას, იმიტომ მას ურჩევნია მუდმივად აწიოს ტემპერატურა, მუდმივად ესკალაციის რეჟიმში ამყოფოს როგორც უკრაინა, ისე დასავლეთი და მუდმივად ეს იყოს დესტაბილიზაციის ფაქტორი. იდრე ასე ვთქვათ, როგორც სადაც ვიჭრა ის გაწყდეს და ერთად უბრალოდ დაიწყო სრულ მასშტაბიანი ომი, რაც უკვე სხვა შედეგები დასრულდება. შესაბამისად, რა თქმა უნდა,
ბატონი იან სტოლტერმერგი იძახის, რომ რუსეთს არ აქვს უფლება ვეტოსი ნატო რა გადაწყვეტილებას მიიღოს, მაგრამ ფაქტია, რომ არათუ წევრობაზე საქართველოს და უკრაინას ჯერჯერობით მაფსაც არ აძლევენ. და ეხლა შეგვიძლია ვიდაოთ, რომ ეს იმის ბრალია, რომ სასამართლო რეფორმა და კორუფცია და ჯარი როგორ დონეზეა გაცვლილი, მაგრამ თუ ჯარს გავცნით და სასამართლო არ იქნება და კორუფცია აღარ იქნება, მოგწებენ მაფს. ეგ კითხვა ჰაერშია და დიდი ალბათობით არა, იმიტომ რომ პასუხია, რომ სანამ იქნება ასეთი დონის ესკალაცია, ამერიკელებს ძალიანაც რომ უნდოდეთ, ევროპელებს არ სურთ ამ დონეზე. და რამაბზეა საუბარი, Nord Stream 2-ზე ვერ ამბობს უარს გერმანია, ვიცით ჩვენ ეს ამბავს. Да, Георги, да полу შეკითხვა. Ам დროს სად არის საქართველო? მე გულისხმობ, თქვა, განცხადებები საომეზრუობის შუმაც გააკეთა, თქვა, მხარდამჭერი განცხადება, თუმცა თქვენი შეფასებით არის თუ არა ეს საკმარისი და თქვენი აზრით არის თუ არა მეტად ხისტი ნაბიჯები საჭირო უკვე საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს ახალეთ, რაც შეეხება რუსეთის აგრესიას. ჩვენ სრულიად солиდარული უნდა ვიყოთ უკრაინის ის მიმართ. რა თქმა უნდა, ერთი განცხადება შეიძლება საკმარისი არ არის და ეს უნდა გავიმეოროთ ხშირ-ხშირად, რა თქმა უნდა. თუ თქვათ მოხდა გაუგონარი და უმი დაიწყო, რა თქმა უნდა, ჩვენ უკრაინას უნდა სრული მხარდაჭერა აღმოუჩინოთ, რაც ჩვენ შეგვიძლია. ეს იქნება არა მარტო რიტორიკული, არამედ იქნება ეს დაჭრილების მიღება თუ რაღაც ჰუმანიტარული დახმარების გაგზავნა, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ასე ვთქვათ ტანდემში უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ რაც დღეს უკრაინაში ხდება, ჩვენს გვეხება ადრე თუ გვიან და ის თუ რა ასე ვთქვათ შედეგი დაждდება ამ უკრაინულ თამაშში და რაზე შეთანხმდებიან დასავლეთი რუსეთი უკრაინასთან მიმართებაში, რეალურად ჩვენს გვეხება, იმიტომ რომ წარმოუდგენელია თუ ახლა უკრაინა დე ფაქტო ან დე იურე ბუფერად დაფორმდა, დასავლეთი ზად იყოს საქართველოს მიიღოს ნატოში და უკრაინა ბუფერად დატოვოს. ამიტომ ჩვენი ასე ვთქვათ საგარეო პოლიტიკური ბედი ამ შემთხვევაში გადაჭრილია. დიახ, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენი საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, გიორგი ხატიაშვილი მისისიპის უნივერსიტეტის პოლიტიკის მეცნიერთა დოქტორანტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და საუბრობდით ამ შემთხვევაში ბაიდენი პუტინის შეხვედრის საკითხზე და თუ როგორ განვითარდება რუსეთ-უკრაინის ურთიერთობები. გიორგი, მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს. დიდი მადლობა თქვენ.